ფაქტია, რომ ბოლო დროს იმის მაგევრად, რომ ხისიერად ამ ბურუსით მოცულ ტრაგედიაში დაადგინოს სიმართლე, შინაგან საქმეთა სამინისტრო გადასულია შავ პიარზე თვითონ თამარის და მისი ოჯახის მიმართ. აი ეს ნაწილ-ნაწილ მასალების გამოგდება გაურკვეველი წარმოშობის, რომლის ავთენტურობაც დასადგენია ნებისმიერი 12 წლის ბავშვი შექმნის ხვალ კომპიუტერში იმ მასალას, რომელიც ახლა გამოაგდო შინაგან საქმეთა სამინისტრო. ეს ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ოჯახი გაფრთხილდეს, შეშინდეს და დაიწყოს თავის მართლება იმის მაგერად, რომ მოითხოვოს სიმართლე. სინამდვილეში მთელი საქართველო არის თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახის გვერდზე. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, ფიზიკურად მათ გვერდზე იყვნენ. მე ნახეთ ხო, რომ მოვედი, 5 წუთში გამოვიდა პროკურატურის პიარი. რატო მანამდე არ გამოვიდა? იმიტომ რომ ყველაზე მთავარი არის, რომ Facebook-იდან კი არ პოსტოთ ჩვენ ხარდაჭერა, ფიზიკურად ამ ოჯახის გვერდზე დავდგეთ ყველანი, როგორც გულშემატკივრობთ შორიდან. ამის ეშინია ყველაზე მეტად ხელისუფლებას და ასე ვამყოფებთ ჩვენ ხელისუფლებას და აი ამ ორგანოს სიმართლის სამსახურში. წინააღმდეგ შემთხვევაში ხედავთ რა ხდება. გადასულები არიან შავი პიარის და მითების და ლეგენდების შექმნაზე, რომ რაღაცნაირად სიმართლის ძიებაში შეაფერხონ ეს ოჯახი. მადლობა. მადლობა. კი.